თელავის სახელმწიფო დრამატული თეატრი კიდევ ერთი პრემიერისთვის ემზადება. ტრამვაი, სახელად სურვილი, ამერიკელი დრამატურგის ტენესი უილიამსის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლი იქნება COVID პანდემიით გამოწვეული. იწულებითი შესვენების შემდეგ რიგით მესამე პრემიერა, რომელსაც თეატრის მთავარი რეჟისორი გოგი ჩაკვეტაძე და ახალგაზრდა მსახიობები თელაველ მაყურებელს შესთავაზებენ. Როგორც რეჟისორი ამბობს, პიესა დღევანდელობას ეხმაურება და გულგრილს არავის დატოვებს. ძალიან დიდი მწერლის, დიდი კლასიკოსის, ტენესი უილიამსის, ამერიკელი ძალიან ცნობილი დრამატურგი. ეს არის მისი ერთ-ერთი არაჩვეულებრივი პიესა, ყველაზე ცნობილი შედევრი, ტრამვაი, სახელად სურვილი. Და მისი ეკრანიზაციაც იყო არაერთხელ და ერთი მთავარი ეკრანიზაცია ელია კაზანის მიერ გადაღებული პიესის მიხედვით. Marlon Brando და Vivian Lee თამაშობდნენ და ეს იყო ოსკაროსანი ფილმი და ძალიან ცნობილი. ეს პიესა რამდენადაც მე ვიცი ქართულ სცენაზე არ დადგმულა. Პირველად ჩვენ თელავის თეატრში გადავწყვიტეთ, აი მე და პაატამ, რომ ეს გაგვეკეთებინა ჩვენი აღსაზრდელებისთან ერთად, ჩვენი სტუდენტების სტუდიისთვის და ეს იდეა განვახორციელეთ. Spektaklshi mtavar roles Telavis teatris teatraluri studiis studenti Nina Dvalishvili asrulebs. Rogorc ambobs mis personazh tskhovrebam bevri tqivilia chvena da qoloferi daakarqvina. Msakhiobis tkmit misi gmiris shekhnis da mushaobis protsesshi bevri gamotsveva iqo, tumtsa akhalgazrdam msakhiobs imedi aks rom chanapikri gamartsdeba da satkmels maqureblamde sorad miitans. Es aris khalis istoria Blanche Dubois, romelsats me tamashob. Რომელსაც ცხოვრებამ ძალიან ბევრი ტკივილი მიაყენა და ცხოვრების უკუღმართობით ასე ვიტყვი, დაკარგა თავისი ბედნიერება, ცხოვრება, სახლი, აი ყველაფერი საერთოდ რაც კი გააჩნდა. Და იმის იმედით, რომ დაიბრუნებს ამ ბედნიერებას, ამის სურვილით მიემგზავრება დასთან. Რომელსაც ტრამვაი, ტრამვაის მიყავს, რომელსაც სურვილი ჰქვია, სწორედ ალბათ ამიტომ ჰქვია პიესას ეს სახელი და მიემგზავრება ამის სურვილით და ნუ რაც განვითარდება მერე მოვლენები, ამას უკვე მაყურებელი ნახავს. სპექტაკლში ერთ-ერთ როლს მსახიობი ლაშა წიფლაშვილი ასრულებს. მისი თქმით, პიესა რთულია, ამიტომ თავდაპირველად როლზე მუშაობა გაუჭირდა. თუმცა როგორც ამბობს, ბევრი შრომით ყველაფრის მიღწევა შესაძლებელია. პერსონაჟზე რთულია რა, თვითონ პიესა არის ძალიან რთული რა. და ამიტომ საკმაოდ გამიჭირდა. Მაგრამ ბევრი მუშაობი და შრომით, ხო იცი, არაფერი არ არის მიუღწეველი, ყველაფერს შეძლებ თუ მოინდომებ. ჩემ პერსონაჟსაც შეიძლება არის როგორი ტიპი, აი უხეში, ყველაფერი რომ უნდა მის გარშემო ტრიალებდეს, არ უყვარს, არ მოწონს, როცა ეპასუხებიან და ესეთი არის რა, ეს ვაჟნი ტიპია რა. უნდა რომ სულ ყველაფერი მაგის გარშემო ხდებოდეს. Და იყოს მარტო თავის სივრცეში, არავის აზრი არ აინტერესებს, მხოლოდ და მხოლოდ თვითონ რასაც იტყვის, ისე უნდა იყოს ყველაფერი. Spektaklis gamotsovebze saubrobs msakhiobi Mariam Maisuradzets. Ambobs rom rolze mushaobis da varjishis dros fizikuri problemats ki sheekhna. Tumtsa personazhis mtavar makhasiatebleps mains miagnoda akhla premieris da maqurebeltan shekhvedris molodinshia. Jer davitsqeb ikidan rom sakmaot rtuli masala tviton zalyan gamichirda printsipshi ეხლაც რთულად მიდის ჩემი მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობ, მაგრამ ვფიქრობ, რომ რაღაცა ვიპოვე, რაღაცას ჩავეჭიდე და კარგი უნდა გამოვიდეს ჩემი პერსონაჟი. ესე ჩემს პერსონაჟზე არ დავიწყებ, რომ ესეთია, ისეთია და რაღაც მაყურებელი მოვა და თვითონ შეაფასებს. და ეს ღელვა ჯერჯერობით, ანუ უფრო და უფრო იმატებს, ეხლა იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღე დარჩა პრემიერამდე და მე მგონი რაც გვინდოდა ის უნდა გამოვიდეს. Პრემიერა თელავის თეატრში 25 და 26 ივნის საღამოს 7 საათზე გაიმართება. მაყურებელი დარბაზში მხოლოდ ქვეყანაში არსებული რეგულაციების დაცვით დაიშვება. და რასაც წავით ყან ინგლისურს. მაგ საგანთან ცოტა მწყალად ვიყავ. დიდი ხნით ჩამოხვი